ჩვენ დავბრუნდით პირდაპირ ეთერში ჩვენი გადაცემის ბოლოს სტუმარია ნინო კალანდაძე. ნინო, საღამშვიდობისა და მადლობა რომ დაგვთანხმდით ინტერვიუზე და შეაფასებთ პროცესებს რომელიც ხდება ნაციონალურ მოძრაობაში. თქვენ როგორ უყურებთ, რა არის დღეს მთავარი დილემა ამ პარტიისთვის? Ვინ აირჩევს თავმჯდომარეს, თუ საერთოდ ისიც კი რომ ახალი თავმჯდომარის საკითხი დადგა დღის წესრიგში? Საღამშვიდობის დიანა, მივესალმები თქვენს ტელემაყურებელს. Მე არ ვიტყოდი რომ ამ წუთას ჩვენ უნდა პარტიის პრობლემებზე ვისაუბროთ, ასეთი არ არსებობს. Ეს პარტია არის გახსნილი პარტია. Ჩვენ ვამაყობთ იმით რომ ღია დისკუსია გვაქვს მათ შორის მწვავე საკითხებზე და ისეთ საკითხებზე რომელზეც უთანხმოება გვაქვს. Ეს არის ღირებულება დემოკრატიული პარტიის. Თუმცა ცხადია რომ დისკუსიის საგანი ამ შემთხვევაში გახდა სწორედ ის თემა რომელზეც თქვენ წინამორბედებთან სტუმრებთან საუბრობდით და ეს არის თავმჯდომარის თემა, რომელზეც ჩვენმა თანამებრძოლმა და ერთ-ერთმა ლიდერმა გიგი უგულავამ ისაუბრა თავის წერილში, მან თავის პოზიცია დააფიქსირა ამასთან დაკავშირებით და პარტიის შიგნით ცხადია რომ არსებობს ასთა სხვადასხვაობა ამ კონკრეტულ პოზიციასთან დაკავშირებით. Ანუ არაფერი დრამატული სასწაული და გაუგებრობა თქვენს პარტიაში არ ხდება, უბრალოდ გიგი უგულავას წერილის მიხედვით ახალი თემა შემოვიდა პარტიულ დღის წესრიგში. Როგორ აირჩიოთ და ვინ უნდა იყოს თავმჯდომარე? Ანუ ასეა საკითხი თქვენი მხრიდან. Მე ნამდვილად დრამატულს ვერაფერს ვერ ვხედავ, მით უმეტეს ვერ ვხედავ დრამატულს და სასწაულს იმაში, რომ პარტიის შიგნით მიმდინარეობს ჯანსაღი დისკუსია, კონკრეტულად დასრულებული არჩევნების შემდეგ და ცხადია, რომ არსებობს ასთა სხვადასხვაობა. Ეს არის უზარმაზარი პარტია, ძალიან დიდი ელექტორალური მხარდაჭერის მქონე პარტია. Ეს არის დიდი ისტორიის პარტია, პარტია, რომელსაც ყავს 32.000 რეგისტრირებული წევრი, პარტიას, რომელსაც ყავს 72-კაციანი პოლიტიკური საბჭო, ამიტომ ცხადია რომ ჩვენ აქ არ ვსაუბრობთ კომუნისტურ პარტიაზე, სადაც ყველა ერთ აზრზე ვართ და რაღაც კონკრეტული ბელადის მიერ ნაკარნახე პოზიციებს ვიზიარებთ, არამედ იქ არის ძალიან ჯანსაღი, მათ შორის მწვავე დისკუსია და მე ამაში ნამდვილად დრამატულს ვერაფერს ვერ ვხედავ. რა შეეხება და დიახ, პარტიის თავმჯდომარე, თავმჯდომარეობის საკითხი, ახალი თავმჯდომარის საკითხი, ეს ხელოვნურად შემოტანილია, როგორც ზაზა ბიბილაშვილი ამბობს, თუ მართლაც ეს ვაკანტური თანამდებობაა თქვენს პარტიაში და ნამდვილად უნდა დამდგარიყო დღის წესრიგში ახალი თავმჯდომარის, ასე ვთქვათ, არჩევის საკითხი? Არა, ეს არ არის უბრალოდ ვაკანტური თანამდებობა. Ჩვენ ახლა არ გვიწევს რაიმე ფორმალური როტაციული წესით ახალ თავმჯდომარეზე მსჯელობა. Ეს თანამდებობა არის ვაკანტური ძალიან კონკრეტული მოტივაციით. პარტიის თავმჯდომარეს არ აქვს აღმასრულებელი ფუნქციები, ეს წესდებითაც ასეა გაწერილი. პარტიის თავმჯდომარე არის სიმბოლური თანამდებობა და ასახავს იმ, ასე ვთქვათ, პოლიტიკურ რეალობას, რომელიც პარტიის შიგნით არსებობს და პარტიის თავმჯდომარე, როგორც წესი, ყველა ცივილიზებულ ქვეყნაში არის ის, ვინც არის ელექტორალური და გამოკვეთილი ლიდერი, ანუ ლოკომოტივი იმ პარტიის ელექტორალური ლიდერი, რომელსაც ის თავმჯდომარეობს. Ანუ დღეს თავმჯდომარე არის მიხეილ სააკაშვილი. Ეს თანამდებობა დღეს ეს თავმჯდომარე იყო მიხეილ სააკაშვილი, ვიდრე ბიძინა ივანიშვილმა არ შექმნა ხელოვნური ბარიერები და დაბრკოლებები იმისათვის, რომ მიხეილ სააკაშვილი ვეღარ ითავსებდეს თავმჯდომარეობას და ვერ ახორციელებდეს ამ უფლებამოსილებას იმ მარტივი მიზეზის გამო, რომ მან იგი პოლიტიკურად დევნა, ქვეყნიდან გააძევა არანებაყოფლობით, არამედ იძულებით, მას მოქალაქეობა ჩამოერთვა იძულებით და მას მოქალაქეობა ჩამოერთვა სწორედ იმ მიზნით, რომ მან პოლიტიკურ პროცესებში ვერ მიიღო მონაწილეობა. ფორმალურად არა, მაგრამ არაფორმალურად არის თავმჯდომარე და პარტიის ლიდერი. Ის არ არის არაფორმალურად თავმჯდომარე, ეს არასწორი შეფასება. Ის არის პარტიის, ის იყო პარტიის თავმჯდომარე. Უბრალოდ ბიძინა ივანიშვილმა ხელოვნურად შექმნა თითქოს და ფორმალურად დამაბრკოლებელი გარემოებები, რის გამოც ის უბრალოდ სუფთა საკანონმდებლო თვალსაზრისით ვეღარ მოახერხებდა ამ ფუნქციის გახორციელებას და ამ პოზიციის ფორმალურად შეთავსებას. Ამ ფორმალურად რა პოზიცია აქვს პოლიტიკური საბჭო? Ფორმალურად რა პოზიცია აქვს სააკაშვილის პარტიაში? Აი, რომელიც განმარტე ფორმალურად ჩვენ არ შევყევით ბიძინა ივანიშვილს ამ თამაშში ძალიან კონკრეტული მოტივაციისა და გამო, იმიტომ რომ ეს იყო მიზანმიმართული პოლიტიკური მზაკვრული გეგმა ბიძინა ივანიშვილის, რომ მიხეილ სააკაშვილი, როგორც მისი პირდაპირი კონკურენტი და რეალური კონკურენტი, პროდასალური ძალის სათავეში მდგომი რეალური გამოწვევა მოეშორებინა პოლიტიკური პროცესებიდან.
და ამ გადაწყვეტილებაში, ამ თამაში ბიძინა ივანიშვილს ნაციონალური მოძრაობა არ შეყვა ძალიან მკაფიოდ მაშინ, როდესაც მისმა პოლიტიკურმა საბჭომ ერთხმად მიიღო გადაწყვეტილება, რომ ეს თანამდებობა დაეტოვებინა ვაკანტური, ანუ ფოსიმბოლურად დაეტოვებინა დაუკავებელი, სწორედ იმ პოლიტიკური განაცხადით, რომ ჩვენ არ ვემორჩილებით ბიძინა ივანიშვილის მიერ დაწერილ წესებს. Როდესაც ჩვენ ახლა მსჯელობას ვიწყებთ იმაზე, უნდა გადაიხედოს თუ არა თავმჯდომარეობის საკითხი, პრაქტიკულად, ჩემი მოსაზრებით ეს არის ჩემი პრინციპული პოზიცია, რატომაც ვეწინააღმდეგები მე ამ მოსაზრებას, ჩვენ პრაქტიკულად შევდივართ მსჯელობაში, იმ მსჯელობაში, რომელშიც ჩვენ შევყავართ ბიძინა ივანიშვილს. Ანუ ჩვენ არ მსჯელობთ იმაზე, რომ ახლა როტაციული წესით გვიწევს ახალი თავმჯდომარის არჩევა, ჩვენ არ მსჯელობთ იმაზე, რომ ელექტორალური დაკვეთა არის შეცვლილი, ჩვენ არ მსჯელობთ იმაზე, რომ ნაციონალური მოძრაობის ამომრჩეველს ახლა სხვა კანდიდატები ყავს წარმოდგენილი, რომელზეც ის ნებაყოფლობით იმსჯელებდა, არამედ მსჯელობთ იმაზე, რომ ბიძინა ივანიშვილის მიერ ხელოვნურად შექმნილ გარემოებებს ვემორჩილებით და ამით გადავდივართ მისივე მოედანზე, რომელზეც მისივე თამაშის წესებით თამაში, როდესაც ოლიგარქის მოედანზე, ოლიგარქის თამაშის წესებით თამაშობს დემოკრატიული პარტია, ჩემი მოსაზრებით ძალიან პრინციპულ შეცდომას დაუშვებს. ქალბატონო ნინო, ანუ გიგი უგულავა თავისი ამწერილით და განცხადებით, რომ სააკაშვილი მოცემულ რეალობაში უპირობოდ ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარე აღარ უნდა იყოს, ის შედის მიხელს ისე უკაცრავად ბიძინა ივანიშვილის თამაშის წესებში შეყავხართ თქვენ ამწერილით? მე ვამბობ, რომ გიგი უგულავა, რომლის მიმართაც დიდი პატივისცემა მაქვს და ჩემი მეგობარია და ძალიან ერთგული პოლიტიკური მებრძოლი ვარ მისი და თანამოზიარე იმ გასაჭირში, რომელიც რომ და ჩვენი ყველას პრობლემაა ის, რომ გიგი უგულავა დღეს არის პოლიტიკური პატიმარი და გიგი უგულავა პოლიტიკური პატიმარი არის სწორედ იმიტომ, რომ მას პროცესებში მონაწილეობა, პოლიტიკურ პროცესებში მონაწილეობის შესაძლებლობა აღარ მიცემოდა ბიძინა ივანიშვილის რეჟიმის მიერ და არა ნებაყოფლობით და არა იმიტომ, რომ მან დანაშაული ჩაიდინა, არამედ სწორედ ეს მოტივაცია უდევს სარჩულად. მე ვამბობ იმას, რომ მე ცალსახად პატივს ვცემ ყველა ადამიანის მოსაზრებას, მით უმეტეს თანამებრძოლის და თანაგუნდელის და ასეთი მედგარი თანამებრძოლის, მაგრამ არ ვიზიარებ იმ მოსაზრებას, რომ დღეს საერთოდ აქტუალური უნდა გახდეს თავმჯდომარის გადახედვის საკითხი, იმიტომ რომ ის, რომ დღეს მიხეილ სააკაშვილი ვერ ახორციელებს თავმჯდომარის ფუნქციას, არის ბიძინა ივანიშვილის სქემა. მან ჩაგვაყენა ჩვენ ამ მდგომარეობაში, მან შეგვიქმნა ჩვენ ეს ხელოვნური პირობები და შესაბამისად იგი წყვეტს ახლა ნაციონალური მოძრაობის პარტიულმა აქტივმა და ნაციონალური მოძრაობის დელეგატებმა რა არჩევანი გააკეთონ. დიანა, რა ხდება იმ შემთხვევაში? ნინო, ბიძინა ივანიშვილი წყვეტს თუ თქვენს პარტიაში ამბობენ, რომ ქმედითი ლიდერი გვინდაო? ქმედითი ლიდერზე ვერ იქნება ამ შემთხვევაში საუბარი. დიანა, ძალიან მარტივად ცალსახად დავაბრალებ ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ ამ ჩიხში შეგვიყვანა რეალურად ბიძინა ივანიშვილმა, რომელსაც მე არ ვიზიარებ, რომ უნდა შეუყვე, იმიტომ რომ როდესაც საუბარია ქმედით თავმჯდომარეზე, კიდევ ეს ქმედით ლიდერზე, აქ არის საუბარი იმაზე, რომ თავმჯდომარეს ისედაც არ აქვს არც ერთი აღმასრულებელი ფუნქცია. პარტიის თავმჯდომარე პარტიის წესდებით პოლიტსაბჭოსაც კი არ იწვევს, პარტიის თავმჯდომარე ყრილობასაც კი არ იწვევს, მას აქვს ნომინალური და სიმბოლური დატვირთვა. პარტიის აღმასრულებელ ფუნქციას ახორციელებს პარტიის აღმასრულებელი ორგანოები, მას ყავს პოლიტსაბჭო, მას ყავს პოლიტსაბჭოს თავმჯდომარე, მას ყავს აღმასრულებელი მდივანი, მას ყავს აღმასრულებელი ან შიდა მდივანი პოლიტსაბჭოს შიგნით და მას ყავს ზემდგომი ორგანო ყრილობა და მას ყავს სამდივნო, რომელიც ახორციელებს პრაქტიკულად აღმასრულებელი ფუნქციები არის სრულად დაფარული და მოცული. მიხეილ სააკაშვილი საქართველოსშიც რომ იყოს როგორც პარტიის თავმჯდომარე, იგი აღმასრულებელი ფუნქციებით მაინც არ იქნებოდა დაკავებული, იმიტომ რომ აღმასრულებელი რგოლები არის ამ ფორმით დაკომპლექტებული და ამას ხელი არ შეუშლია 4 წლის მანძილზე, რომ პარტია სრულფასოვნად ფუნქციონირა და ეს საკითხი დღის წესრიგში არ დამდგარა, მაშინაც კი, როდესაც საკითხი იყო არჩევნებზე და კამპანიის პროცესში, როგორ შესულიყო და რა სტრატეგია შესულიყო პარტია. მე როგორც მივხვდით თქვენ საერთოდ ახალი გამართული არგუმენტი, რომ პარტია ვერ ფუნქციონირებს. ნინო, როგორც მივხვდით თქვენ საერთოდ არეთანხმებით დღის წესრიგში ახალი თავმჯდომარე არის საკითხის დასმას, თქვენ განცხადებაც გავრცელებთ სოციალურ ქსელში, დაწერეთ, რომ ახალი ლიდერების ძებნა ივანიშვილის თამაშის წესების მიღებას გულისხმობს.
Mihail Saakashvili თქვა, რომ გთავაზობთ, მოვიწვიოთ ნაციონალური მოძრაობის ხილობა რამდენიმე ათასი არჩეული დელეგატი, გმირული აქტივის ფართო წარმომადგენლობით და ახალი თავმჯდომარე და პოლიცსაბჭოს ახალი შემადგენლობა შევარჩიოთო. Როგორც ჩანს, თქვენ რომის პაპზე უფრო მეტი კათოლიკე აღმოჩნდით, მოკლედ Saakashvili მზად არის იყოს ეს პროცესი ასე წარმოებული, მაგრამ იყოს ფართო შემადგენლობით. Თუ საკითხი დადგება დღის წესრიგში, ავირჩიოთ ახალი თავმჯდომარე და ავირჩიოთ გაფართოებული პოლიცსაბჭოთი თუ ასე ვთქვათ დიდი ფართო მხარდამჭერების არმიით. Თქვენ რომელ აი ამ საკითხს დაუჭერთ მხარს? Მე დიანა, შემოგედავებით, მე არანაირი პრეტენზია არ მაქვს ვიყო პაპზე მეტი კათოლიკე, მაგრამ მაქვს უფლება შევეწინააღმდეგო მიხეილ სააკაშვილის პოზიციასაც და მე არ ვიზიარებ იმ პოზიციას, რომ დღეს თავმჯდომარის საკითხი საერთოდ დღის წესრიგში უნდა დადგეს, იმიტომ რომ ამის ტექნიკური და ფუნქციონალური საჭიროება არ არსებობს და ეს თანხვედრაში იქნება სწორედ იმ გეგმასთან, რომელიც ბიძინა ივანიშვილმა დასახა, სწორედ იმ მიზნით, რომ მისთვის წითელი ხაზი გადიოდა მიხეილ სააკაშვილზე და ახლა მიხეილ სააკაშვილის თავმჯდომარეობიდან გადაყენებით სწორედ მისი მიზანი განხორციელდება ნეფსით tu nebli, da, mi-am mea în procesul monatelobis, mi-am mea sarva pirat, da, ce mi-am ganscoba arisrom, naționalul mozraobis, hardam certa umbravlesova, am poziția ziziare, tu esa se araris, am asarcem nebiacueneps, magram ce mi-am poziția aris, aseti, da, mi-am poziția zvdgavar, ganul ce vlati mizgan, aspectul ski gigulava, da, Mihail Saakashvili, harmapate, visam, mi-am hedevat. Rače heba, meore nacil, sromozet Mihail Saakashvili, tavis mi-am martoași saubrops, akari saubari imaze. Rom discuția ari martos gahsnilat, mi amas viziareb, sored imitom, rom თავმჯდომარეობის საკითხიც მათ შორის და არა მხოლოდ, მაგრამ პირველ რიგში ეს უნდა იყოს ფართე დისკუსიის საკითხი, იმიტომ რომ თავმჯდომარეებს და ელექტორალურ ლიდერებს არირჩევს ნინო კალანდაძე, არირჩევს ერთი კაცი, არირჩევს ორი კაცი, არირჩევს 68 კაციანი პოლიცსაბჭო, ან რომელიმე ვიწრო გუნდი. Ეს არის საკითხი, რომელსაც წყვეტს დელეგატთა უმრავლესობა და შესაბამისად დისკუსია უნდა გაიმართოს სწორედ წევრებში და სწორედ იმ ხარდამჭერში, რომელმაც ნაციონალურ მოძრაობას ხმა მისცა. Ანუ აქ არის საუბარი იმაზე, რომ დისკუსიამ გადაინაცვლოს ქვედა დონეზე, გაიხსნას კარი და დისკუსია აღარ მიმდინარეობდეს მხოლოდ მაგალითად პოლიცსაბჭოს ფორმატში, იმიტომ რომ პოლიცსაბჭოს ყავს ძალიან მკაფიო ზემდგომი ორგანო, ეს არის ყრილობა, რომელშიც შედის ნაციონალურ მოძრაობის დელეგატები, მაგრამ დელეგატთა რაოდენობის გაფართოვებაზეც არის საუბარი. Ანუ აქ არის საუბარი იმაზე, რომ ლიდერი აირჩიოს, ვთქვათ, 500 კაცმა ან 1000 კაცმა, არამედ ამაზე ფართე დისკუსია წარიმართოს და ის შესაბამისად, რაც იქნება ელექტორალური დაკვეთა, იმას დავემორჩილებით მეც, პოლიცსაბჭოც და ყველა დანარჩენიც. ნინო, წარმოვიდგინოთ ასეთი სცენარი თუ არ შესაძლებელი. Ეს არის ელექტორალური დაკვეთა. წინა სტუმარი საუბრობდა ანდრო ბარნოვის, არ არის თქვენი პარტიის წევრი, არც პოლიცსაბჭოს წევრი, რომ 10-12 კაცი იღებს გადაწყვეტილებას ამ პარტიაში, თუ პოლიცსაბჭო მიიღო გადაწყვეტილება, რომ გაფართოებული შემადგენლობით არც 1000, არც 500, არც 2000, არამედ 60 კაც პლუს, რა ვიცი, აი 100 კაციან კიდევ 60 კაცი გაფართოებული შემადგენლობით აირჩიოს ახალი თავმჯდომარე და ეს აღმოჩნდება ან დავით ბაქრაძე ან სხვა ვინმე, თქვენ რა პოზიცია გექნებათ ასეთ ვითარებაში? Მე ცალსახად ჩემ პოზიციაზე ვრჩები, რომ ეს საკითხი არ უნდა შედიოდეს ყრილობის დღის წესრიგში, ანუ თავმჯდომარის საკითხის განხილვა დღის მდგომარეობის დღის წესრიგში არ უნდა იდგეს ყრილობის. Ყრილობა ცალსახად უნდა მოიწვიოს ნაციონალურ მოძრაობამ იმ მარტივი მიზეზით, რომ არჩევნების შემდეგ, როდესაც ახალი პოლიტიკური რეალობა იქმნება, ცხადია, რომ სამოქმედო გეგმა, სტრატეგია, ტაქტიკა გასაწერია, რომელიც უნდა შეთანხმდეს პირველ რიგში ამომრჩეველთან, იმიტომ რომ მის მხარდაჭერაზე არის საბოლოო ჯამში ნაციონალური მოძრაობა და მისი ეფექტურობა და სამომავლო პერსპექტივა და არსებობის პერსპექტივა დამოკიდებული, ხო? როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ ლიდერზე, აქ ჩვენ ვსაუბრობთ იმაზე, რომ პარტია ირჩევს არა იმას, ვინ უკეთ ლაპარაკობს, ვინ უკეთესი ორატორია ან ვინ უკეთ გამოიყურება, არამედ არჩევანს აკეთებ იმ ლიდერზე, რომელსაც მეტი მხარდაჭერის მოპოვების უნარი აქვს შენივე პარტიისთვის, ანუ ვისა აქვს მეტი შესაძლებლობა, რომ შენ პარტიას მეტი წარმატება მოუტანოს. ეს უნდა იყოს პრიორიტეტი, როდესაც არჩევანს აკეთებს ადამიანი, იქნება ეს რიგითი წევრი, მხარდამჭერი, დელეგატი, თუ იქნება ეს პოლიციის წევრი. Ასეთი ლიდერი თქვენთვის მიხეილ სააკაშვილია. Თავისით, ვერ ლიდერები არ ინიშნებია. Ასეთი ლიდერი იქნება ის, რომელსაც დაასახელებს მისი მხარდამჭერი და ამის ინდიკაციები მარტივად გასაზომია, გარდა იმისა, რომ შესაძლებელია კვლევების ჩატარება, მაგრამ ეს არ არის ცალსახა ინდიკატორი. ინდიკაციები არსებობს, როდესაც მათ შორის მართველი რგოლი დიალოგს, ღია დიალოგს მართავს ამომრჩეველთან და ამომრჩეველი განსაზღვრავს მართველი რგოლის პოლიტიკურ
ხალხურ დღესწესრიგს. Ანუ ეს მართველი ორგანო ხომ არ არის თვითმიზნური შემადგენლობა და იმიტომ არის არჩევითი, რომ სწორედ 4 წელიწადში ერთხელ მისმა აქტივმა უნდა გადაწყვიტოს ასრულებს თუ არა ის სწორად და არ თავის ფუნქციებს არის თუ არა ის სარკე მართლაც მისივე ამომრჩევლის. Ასეთი შთაბეჭდილება მრჩება შეგიძლიათ შემეწინააღმდეგოთ, რომ პოლიცსაბჭოში მიხელ სააკაშვილის იდეები არ არის პოპულარული ის უმცირესობაშია, მაგრამ მხარდამჭერებში ის უმრავლესობაშია. Ეს ასეა თუ არა? Მე დაგეთანხმებით, რომ ალბათ ამ მისი მხარდამჭერების არმიისთვის ეს პარტია პირველი ვისთანაც ასოცირდება ალბათ მიხელ სააკაშვილია. Me ასე მკვეთრად ვერაფერს ვერ ვიტყვი, ცალსახად ჩემი სუბიექტური პოზიცია არის და მე ჩემ სუბიექტურ პოზიციას ვაფუძნებ ემპირიულ გამოცდილებაზე, მათ შორის საარჩევნო პროცესებზე დაკვირვებით და იმ ვთქვათ ინდიკაციებით, რომელიც არსებობს საზოგადოებასთან ურთიერთობაში. Ეს არ არის მხოლოდ სოციალური ქსელი, თუმცა მაინც, მაგრამ არის მათ შორის ელექტორატთან დიალოგის რეჟიმი, სადაც ჩემთვის ცალსახად იკვეთება, რომ ნაციონალურ მოძრაობას 900,000-მა არა, ბევრად მეტ ma, უბრალოდ ხმების დიდი რაოდენობა დაიკარგა, მიცა ხმა მათ შორის პირველ რიგში იმის გამო, რომ მისათავეში იდგა მიხელ სააკაშვილი. Ეს რეალობას შეესაბამება თუ არა, ესეც შესაბამისად არჩევნების გზით რაღაც დროს გაზომვადია, მაგრამ დღევანდელი ინდიკაციებიც იმაზე მეტყველებს ჩემთვის, როდესაც მე ელექტორატის განწყობებზე მსჯელობ, საუბარია იმაზე, რომ მისთვის დღის წესრიგში მიხელ სააკაშვილისგან ფორმალურად ჩამოშორება არის პრობლემური და მტკივნეული. Და ეს არის საკითხი, რომელიც მე მომწონს ეს თუ არ მომწონს, მხედველობაში უნდა მივიღო, იმიტომ რომ მე მათ მოსაზრებას უნდა წარმოვადგენდე და არა ჩემსას ან ათიკაცისას. Კარგი, გავიგე ყველაფერი. ბოლო კითხვა მაქვს. Ასეთი აჭარაში თუ არის გადაწყვეტილება მიღებული, რომ იქ დეპუტაცია ნაციონალური მოძრაობის შევა უმაღლეს საბჭოში, თუ ეს ადგილზე უნდა მიიღონ ლიდერებმა, თუ თბილისში იქნება ამაზე მსჯელობა? ეს არის საინტერესო. ეს არის ცხადია მსჯელობის საგანი, თუმცა მათ შორის, რა თქმა უნდა, რაღაც პარტიული გადაწყვეტილებაც იქნება ამაზე მიღებული, მაგრამ ინდივიდუალური მსჯელობის საგანიც არის. Აჭარა არის ძალიან სპეციფიური მდგომარეობაში, ავითარებაში, იმიტომ რომ აჭარა არის ის რეგიონი, სადაც პირდაპირ დაფიქსირდა ძალიან დიდი გაყალბების ფაქტები, პირდაპირ დაფიქსირდა, რომ თვითონ ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამაც კი 25,000 ბიულეტენი ცნო ბათილად, რაც არის ძალიან საგანგაშო მაჩვენებელი, რაც პრაქტიკულად საფუძველია იმისი, რომ ეს არჩევნები არ ჩაითვალოს ლეგიტიმურად. ამიტომ ჩვენ ყველა მივიღებთ ამ დისკუსიაში მონაწილეობას, რა ფორმით უნდა წარიმართოს ეს და ანუ ეს ისევ ღიად რჩება საკითხი აჭარის დეპუტაცია შევა თუ არა უმაღლეს საბჭოში? დღეს ჩემ მე ვერ გიპასუხებთ ამაზე, იმიტომ რომ არ ყოფილა მსჯელობის საგანი და მე ასეთი პირდაპირი კომუნიკაცია ამ თემაზე არავისთან არ მქონია და მით უმეტეს ვთქვათ პარტიის შიგნით, მათ შორის პოლიტსაბჭოზე ეს საკითხი ჯერჯერობით ამ ფორმით არ განხილულა. დადგება სავარაუდოდ დღის წესრიგში, მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ, აჭარა ამ შემთხვევაში არის მართლაც გამორჩეული, ბევრგან იყო ასეთი დარღვევა, მაგრამ რაში ეს ფაქტები ძალიან კაფიოდ სახეზე გვაქვს. გასაგებია. დიდი მადლობა. ნინო კალანდაძე იყო ჩვენი სტუმარი, ბოლო სტუმარი ამ ეთერის. ჩვენ საუბრობდით ნაციონალურ მოძრაობაში მიმდინარე პროცესებზე. ხვალ შეკითხვის დრო ისევ დაბრუნდება პირდაპირ ეთერში. ხვალ თილის უთენია, მოკლედ როგორც დაგვიანონსეს, ქართული ოცნების პოლიცსაბჭო იკრიბება, მათ გასასანაწილებელი აქვთ პარტიული საპარლამენტო თანამდებობები და ხვალ უკვე ვისაუბრებთ ოცნებაში მიმდინარე პროცესებზე, ასევე იმაზე თუ როგორ გადაანაწილებს საპარლამენტო შემადგენლობა ამ პარტიის პარტიულ თანამდებობებს. მოკლედ, ხვალ ქართული ოცნების დღე, დღეს ნაციონალური მოძრაობის დღე გვქონდა ეთერში. ნახვამდის, ჩვენ ხვალ შევხვდებით ერთმანეთს გადაცემას შეკითხვის დროს.